Şifreli. Kapıyla garantiye bir metrelerle bulan giriş proje. Kalaferiz, Avla, Uşaroğlu ve Çıpalıkarı garantiyle cevap işimiz. İmane cevap işimiz, Sakıntılı Üniversitesi'niz. Kalbiz proje. Ne urduğulu fakültetiz Moskavya'lar. Me utvira ჩვენი უფლებები შეიძლება ხა როცა უფლებები კი მას არ რატო კი არა პრაქტიკოდაა კი და არ დაიწყო იმიტომ რომ თქვენი კონტრაქტში გიწერია ხარისხიანი განათლების მიღების უფლება ამ უფლებას ისრულებენ კი ბატონო მაგრამ ფოსმაჟორის ცნება გაგიგიათ მესამე გადაულახავი ძალა თუ ჯერ არ მივედით ამის მოდი ერთ რამაზე შეერთა ბადოგი არ დარღვეულად ერთი წუთი რა არ დარღვეულად თქვენი უფლებები დამერწმუნე თამაში არ არის კანონ საწინააღმდეგო გადაწყვეტილება შეიძლება უფლება არ დარღვეულა მაგრამ სტუდენტები ფიქრობენ რომ მე აქრო ჩავწერე პირველ ნომერს ეს მიდოდა რომ ეს ყოფილი კი ეს ისტორია ბატონო ვალი ამიტომ ანდორი აზრია ამიტომ ხო ვინაა სასწავლო პროცესი ეგმები აკრედიტაციის მოთხოვნით ერთი და იგივეა კრედიტების ათვისების სისტემა სემეში 30 წელიწადში 60 4-ის განმავლობაში 240 ამის ჩაფლა მოხდება თქვენ თუ დააგროვებ 240 კრედიტი ესე იგი თქვენ დაიმსახურებ ბაკალავრიატის დიპლომი თქვენთვის რა მნიშვნელობა ახლა ვინ მოაწეს თქვენ დიპლომს უფრო პრესტიჟული იყო ჯავახიშვილის უნივერსიტეტის რექტორი მოაწესრიგე